1000 უბნის მონაცემის მიხედვით გამოიკვეთა და ცხადია, რომ შედგება მეორე ტური. ამის შესახებ ქართული ოცნების ოფისში გამართულ ბრიფინგზე პარლამენტის თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ განაცხადა. მისი თქმით, მეორე ტურში მონაწილეობას მიიღებენ სალომე ზურაბიშვილი და გრიგოლ ვაშაძე. თათრული ამ ეტაპზე უკვე 1000-მდე უბნის მონაცემები, როგორც უკვე აღნიშნეთ, ლიდერობს ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. გამოიკვეთა ამ ეტაპისთვის უკვე ცხადია, რომ შედგება მეორე ტური, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი და ბატონი გრიგოლ ვაშაძე.